გააჩნია მწვავე ოსტეოპოროზი, მწვავე ართროზი, ხერხემლის დაზიანება, რომელიც დადასტურებული არის, ეს მისი დიაგნოზი ადასტურებს ნობელი ანტიექიმის დიაგნოზას და პროგნოზას, რაც იქნებოდა. გართულდება ბატონი პრეზიდენტის გადაადგილება, გართულდება ჯანმრთელობის მდგომარეობები და საბოლოო ჯამში დასრულდება კატასტროფით ის, როგორც არის დაწერილი ზუსტად სახალხო დამცველის და სხვა ექსპერტების მიერ. ამ სიტუაციიდან გამოსავალი არის ერთი, ვიდრე ეს მოხდება და ვიდრე პრეზიდენტი დაკარგავს იმგვარად გონებას, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა შეურცევად პროცესებს ჩაერთვება, უნდა გავიდეს ქვეყნიდან. ის უნდა მოხდეს მალე. თუ კი დაგვიანდათ პრეზიდენტის გაყვანა ქვეყნიდან მოგვიწვია უკვე გარდაცვალების, ამას მოყვება ძალიან მძიმე შედეგები. აი ეს არის ის პრეზიდენტის თქმაც მინდოდა თქვენთვის. სამწუხარო ფაქტი ის არის, რომ პრეზიდენტის მდგომარეობა უარესდება, არანაირად არ უმჯობესდება და ნებისმიერი განცხადება თუ ხელი შეშლა პოლიტიკური მიზნებიდან ქართული ეთნების ახალი წარმომადგენლების მიერ ნულის ფასია და ისინი ემსახურება პრეზიდენტის მკვლელობას. ბატონ ზურავს შეუძლია ოჯახში უთხრას, რომ ის მონაწილეობს და საჯაროდ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის მონაწილეობს ბატონი პრეზიდენტის საქართველოს მესამე პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის მკვლელობის საქმეში. მის შთამომავალს დაამახსოვრდება როგორც პრეზიდენტის მკვლელი ადამიანი. გიორგი, გონების კარგის ეპიზოდთან დაკავშირებით თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ და მოიწვია? ანუ მე მაქვს ის ინფორმაცია, რაც პრეზიდენტმა გამოაქვეყნა, მე ზუსტად ვიცი და არანაირი მიზეზი არ არსებობს, რომ პრეზიდენტი სიტყვაში შევიტანო. ზუსტად ეს ნარატივია, რასაც ზურა კიდევ ისევ ზურას უბრუნდება. ზურას და ქართული ოცნების ნარატივი ერთი რა იგივე, რომ იტყუება. ზურა იმასაც იძახდა, რომ არ ჭამ, ზურა იმასაც იძახდა, რომ სიმულიანტობს სხვადასხვა სიტყვებით. ამიტომ არ მინდა მე ზურასთან კონფრონტაციაში შესვლა, ჩვენ პოლიტიკური სპიკერები ყავს, რომელსაც შევლეთ პოლიტიკური პასუხი გასცეს, მაგრამ ზედმეტ ყურადღებას და წონას ვანიჭებთ ამ ადამიანს, ეს არის ჭორჭორიყანა გადარჩეული პოლიტიკური სპიკერი, სამწუხაროდ დამწყებია და არ აქვს გამოცდილება, არ იცის როგორ დაიმკვიდროს პოლიტიკაში თავი და აი ამას აკეთებს რა საკეთებს. ეს არის სამწუხარო. კადრები არსებობს რეალურად. ჩვენ მოვითხოვთ ამ კადრებს, და ვნახავთ და დადასტურებული იქნება ეს ყველაფერი და კიდევ ერთხელ ქვენს გირჩევთ, რომ არ აყვეთ იმ პროპაგანდას, რომელიც პრეზიდენტის მკვლელობას ემსახურება. ბატონი ზურა იქცევა სამარცხვენ. ქართულ ოცნებას აღარ დარჩა სხვა სპიკერი, ესეთი კომიკური ფიგურა, რომელსაც გამოიყვანს და ამ სისრულეებს ალაპარაკებს. მინიმუმ საკუთარი პროფესიონალიზმის უნდა შერცხოს და ადამიანები თვითონ გარშემო არიან და იმათ ესმით სამედიცინო საქმე რაში არის, ხო? თუ აპირებ რაიმე დამატებით ზომების მიღებას.